Kolga Tbilisi Photo Festival, 5 მაისის შემდეგ მიმდინარეობდა ფესტივალის ერთი კვირის განმავლობაში, სხვადასხვა საერთაშორისო თუ ადგილობრივ გამოფენას უმასპინძლა ფესტივალმა. გამოფენაზე სტუმრებს საშუალება ჰქონდათ ენახათ ისტორიული და თანამედროვე ფოტოგრაფიის ამსახველი ფოტონამუშევრები, ასევე გაცნობონ მსოფლიოში სახელგანთქმული და თანამედროვე საერთაშორისო ფოტოგრაფების ინდივიდუალურ თუ ჯგუფურ გამოფენებს. ფესტივალთან დაკავშირებით რამდენიმე წუთში Skype-ით ჩაგვერთვება და ისაუბრებს ნინო ანასამხარაძე, Kolga Tbilisi Photos მენეჯერი. მანამდე კი თავაზობ ფესტივალის საიმიჯო ვიდეო რგოლს. ნახოთ ვიდეო. როგორც გითხარით, Kolga Tbilisi Photos მენეჯერი ნინო ანასამხარაძე გვერდება Skype-ით და მოგესალმებით. გავაგზავნებთ საუბარს, მოგესალმებით. რახან დღეს Kolga Tbilisi Photos ბოლო დღეა, როგორ შეაფასებით, თქვა მთლიანად აი ამ ფესტივალს, როგორ მიმდინარეობდა, როგორ წაიმართა, გამართლა თუ არა თქვენი იმედები? დიდი მადლობა მოწვევისათვის, დარეკვისათვის. წლევანდელი ფესტივალი ძალიან წარმატებული იყო, როგორც უკვე აღნიშნეთ, 15 გამოფენა ჰქონდა და განსხვავებული იყო ჩვენი ფესტივალი იმით, რომ წელს ძალიან მრავალფეროვანი გამოფენები ჰქონდა, სხვადასხვა ქვეყნის ფოტოგრაფები იყვნენ, დაახლოებით 15 ქვეყნის წარმომადგენელი და ასევე საგანმანათლებლო მიმართულება Kolga-ს წლევანდელი პროგრამა ძალიან დატვირთული იყო ვორკშოპებით, პორტფოლიოს განხილვით, ლექციებით და ძალიან დიდი ჩართულობა იყო ადგილობრივი ფოტოგრაფების მხრიდან, ამიტომ ყოველთვის საინტერესო, რასაც ქართულ ფოტოგრაფებს საშუალება ეძლევათ, რომ ჩვენი ფესტივალიდან რაღაც ახალი გამოცდილება მიიღონ. რითი განსხვავდებოდა წლევანდელი ფესტივალი წინა ფესტივალებისგან, რომელიც აქამდე ჩატარებულა, საინტერესო? ანუ ზოგადად ესე მკვეთრად არ ვიცვლით პროფილს ერთი წლიდან მეორე წლამდე, რაღაც ნელ-ნელა ვითარდებით, მაგრამ როგორც უკვე აღნიშნა, ეს იყო განსხვავებული ამბავთ უფრო მეტად, რომ ძალიან ბევრი უცხოელი ფოტოგრაფის გამოფენა იყო, თვითონ არა მარტო კონკურსის მონაწილეების, არამედ ზოგადად ინდივიდუალური გამოფენები, როგორც მონაწილეობდა რაღაც ავღანელი ფოტოგრაფი, ისევე ირანელები, იტალიელები, გერმანელები, სომხები, აზერბაიჯანელები, ძალიან საინტერესო კონტრასტი იყო ამ გამოფენებს შორის. გასაგებია, მინდა კითხოთ, აი გამარჯვებულები გამოვლენეს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ქართველმა, ასე უცხოელმა ჟიურის წევრებმა, რა კრიტერიუმებს მიხედვით შეიძლება გამარჯვებულები და ვიცით, რომ ჟიურის წევრებიც ძირითადი ნაწილი უცხოელი იყო. 4 უცხოელი იყო, 1 ქართველი ჟიურის წევრი იყო, როგორც მე მახსოვს სწორედ. დიახ. ჩვენ ყავდა საერთაშორისო ჟიური და ყოველ წელს ვთქვით, რომ ყოველ საერთაშორისო ჟიური იყოს, ან მათ შორის ქართველი, რათა რაღაც უფრო საინტერესო იყოს განხილვის პროცესიც. ასევე ჟიურის წევრებიც თავიანთ მიმართულებებით განსხვავდებიან და სტილით, ზოგი არის ფოტორედაქტორი, ან მობილური ფოტოგრაფიის ფოტოგრაფი, ან დოკუმენტალისტი, კურატორი, ამიტომ ეს რაღაც მიკერძოება ვერ გამოვა ხოლმე მაგალითად, ანუ კონკურსის დროს. წელს ყავდა 7 გამარჯვებული, ანუ 7 ნომინაცია ჰქონდა, ეს იყო დოკუმენტარული სერია, რეპორტაჟი, კონცეპტუალური სერია, ერთი კადრი, საუკეთესო კადრი და მობილური კატეგორია, რომელიც ორ ქვე კატეგორიათი იყოფოდა თავის მხრივ, სერია და ერთი კადრი. და რაოდენ გასაკვირცა უნდა იყოს, არც ერთი ქართველი ფოტოგრაფი არ დასახელებულა გამარჯვებულთა შორის. საინტერესოა, ხო არ მოხდა ქართული ფოტოგრაფის, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ადამიანი ადენებს, მათ შორის მეც თქვენს ფესტივალს და მახსოვს წინა წლებში ძალიან ხშირად იყო ქართველი გამარჯვებული, ხო არ მოხდა ქართული ფოტოგრაფის ცოტა არის ხო და ხო სტაგნაცია ხო არ არის?
ქართული ფოტოგრაფია. არა, ისეთ რა საქმე ის არის, რომ რატოღაც ეშინიათ, რომ დაახლოებით რაც უფრო მეტად საერთაშორისო ხდება ჩვენი ფესტივალი, უფრო მეტად ალბათ ეშინიათ ფოტოგრაფებს კონკურენციის, თუმცა ვთვლი, რომ მსგავსი კონკურსები და კონკურენცია ყველა ფოტოგრაფთან უფრო მეტად მოტივირებელია. ანუ ქართველი ფოტოგრაფები სიმცირეთ გამოირჩეოდა წლევანდელი ფესტივალზე. სიმცირეთ, ანუ სიმცირემ განაპირობა ის, რომ შესაბამისად გამარჯვებულებს შორისაც ანუ არ ყავდა ქართველი გამარჯვებული. კი, იყვნენ, რა თქმა უნდა, ყავდნენ ქართველი მონაწილეები, თუმცა ნაკლებად აქტიურობდნენ, შეიძლება ითქვას. თუმცა ყოველწას მაინც ვამბობთ, რომ კონკურენცია უფრო მეტად, რა თქმა უნდა, ზრდისმათ პროფესიულად და იმედი მაქვს შემდეგ წელს არ შეეშინდებათ ამით. აი, სწორედ ამ თემაზე გავაგრძელოთ საუბარი, მაშინ ამდა თუ წყობს ფესტივალი ახალგაზრდა ფოტოგრაფებს განვითარებაში ხელს და თუ აკეთებ თქვათ გათვლას, რომ ახალგაზრდა ქართველი ფოტოგრაფები ჩაერთონ და არა ისინი, ვისაც თქვათ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეშინიათ რაღაც კონკურსების და ფესტივალების. კი ბატონო, ანუ ჩვენ ანუ ერთ-ერთი ნომინაცია, რაც ჰქონდა გამარჯვებული, ანუ დაჯილდოების დროს, ეს იყო ეს წოდებული newcomer award, რაც ნიშნავს იმას, რომ ვაჯილდოვით ფოტოგრაფებს 25 წლამდე ვინც არიან. ანუ და ამით ჩვენ ვცდილობთ, რომ წავახალისოთ ახალგაზრდა ფოტოგრაფები, რომ უფრო მეტად იმუშაონ და მეტი პროექტები გააკეთონ. ამიტომ ეს ცალკე ნომინაცია გვაქვს, კიდე გამოყოფილი. ეს არნიშნავს, რომ 25 წლამდე ფოტოგრაფები სხვა კატეგორიაში ვერ გამოიმარჯვებენ, თუმცა დამატებით გვაქვს მათთვის კიდევ ცალკე კატეგორია. და ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ეს ყველა მიმართულება საგანმანათლებლო რაც გვაქვს, ეს არის უფასო ქართველი ფოტოგრაფებისათვის და ყოველთვის ვცდილობთ, რომ რა შეიძლება მეტი ფოტოგრაფი მოვიწვიოთ, პირადად წერთ, რომ ჩაერთონ ჩვენს ვორკშოპებში და ლექციებში. და აღნიშნეთ, რომ იყო ვორკშოპები, ძალიან საინტერესო იყო ასევე ფოტოპროექტების განხილვა. რამდენად იყო დაინტერესება საზოგადოების და თვითონ ფოტოგრაფების მხრიდან მსგავსი ვორკშოპების და ფოტოგანხილვების დროს? ქართველების მხრიდან თუ იყო აქტიურობა, ხო, თუდად მესმის? დიახ, დიახ, საზოგადოების და ზოგადად ფოტოგრაფების მხრიდან რამდენად დიდი იყო დაინტერესება? ნამდვილად აქტიურობდნენ ქართველი ფოტოგრაფები, უფრო მეტად ახალგაზრდები და კიდევ უფრო მეტად დამწყები ფოტოგრაფები ძალიან აქტიურად ჩაერთნენ თუნდაც პორტფოლიო განხილვაში და ვორკშოპებში. ორი დღის განმავლობაში ქონდათ ინდივიდუალური ვორკშოპები ახალგაზრდებს და ჩაატარეს, იღებდნენ მონაწილეობას ამ მიმართულებით. ამიტომ როგორც სხვა წლებში, ასევე წელსაც ამ მიმართულებით საკმაოდ აქტიურობა იყო. შემდეგი როდის გამართება, ეს უნდა კითხოთ აუცილებლად და რა იქნება, თქვათ, მიზანი, როგორ შეიძლება რომ განვითარდეს და უფრო დიდ მასშტაბებზე გავიდეს. იგივე აი მუცხოელი ჟიურის წევრების მონაწილეების შეფასებები როგორი იყო? უნდა კი საკმაოდ წამახალისებელია, ვფიქრობ, ეს პორტფოლიოს განხილვა განსაკუთრებით, სადაც უცხოელი კურატორები და ფოტორედაქტორები იღებდნენ მონაწილეობას და ძალიან ბევრს ჰქონდა უკვე შეთავაზება, რომ მათთვის გაეგზავნოთ თავიანთი პორტფოლიო, განიხილეს იდეები, როგორ შეიძლება განვითარდეს ეს, როგორ შეიძლება გამოიფინოს საზღვარგარეთ. ამიტომ ეს ძალიან ესეთი დიდი სტიმული არის ქართველებისთვის, ქართველი ფოტოგრაფებისთვის. და შემდეგ წელს, როგორც ყოველ წელს, ფოტოფესტივალი ქოლგა იმართება მაისში, თუმცა კონკურსი ცხადდება უკვე თებერვალში. ამიტომ მზადება მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობს ამ ფოტოკონკურსისთვის და მომავალ წელსაც გვეყოლება ისევ საერთაშორისო ჟიური და ეს ძალიან გვეხმარება ჩვენ, რომ ჩვენი ფესტივალი უფრო მეტი ქვეყნების ფარგლებს გარეთ გავიდეს, რადგან რაც უფრო მეტი ადამიანი ამოდის, მე პრომეტი უკვე აუცილებს ამჯერ და ვფიქრობ, რომ მომავალ წელს კიდევ უფრო მეტი ჩართულობა იქნება, უკვე ვიწყებთ მუშაობას ახალ პროექტებზე და ახალ იდეებზე, თუ როგორ შეიძლება რომ უფრო მასშტაბური გახდეს ფესტივალი. გავატანინო, მე კიდე ერთხელ მინდა დაუბრუნდა იმას, რომ ქართველი ფოტოგრაფების სიმცირე იყო ამ კონკურსში და ხომ არ უკავშირდება ეს ყველაფერი იმას, რომ ჩვენი ერთ-ერთმა Facebook მომხარებელმა ჩვენს Facebook-ზე მოგწერა, ესეც დავაანონსეს გადაცემის ეს ნაწილი, რომ საკმაოდ ძვირია რეგისტრაცია, ანუ იმ ადამიანებისთვის ქართულ რეალობა, ალბათ საკმაოდ მე არ დავასახელებ ახლა ციფს, რა ჭდება თქვენთან. $20. ხო, საკმაოდ ხوار იყო ეს იმის მიზეზი, რომ იყო ქართველი ფოტოგრაფების სიმცირე
ასე შემდეგ. და გარანტიულებს შეიძლება ვერ მოხდეს. კი, მეგუემეს. მისაგან მსგავსი ფასი აქვს ყოველთვის ყველა საერთაშორისო კონკურსს. ამიტომ ვფიქრობ, უფრო მეტად დისკრიმინაციული გამოა, რომ ქართველებს სხვა ფასი დაუწესოთ და უცხოელებს სხვა ფასი დაუშვათ რეგისტრაციის. და უნდა აღინიშნოს ის, რომ კოლგაში ყოველთვის იყო ეს საფასური გადასახდელი წლების წინაც, ყოველთვის რაღაც ნახა იყო. მიუხედავად ამისა, შარშანაც იგივე ფასი იყო იმის წინაც, მაგრამ ეს აქტიურობა ყოველთვის ასე თუ ისე, ანუ კი განსაცხრობს რაღაც ხო შეიძლება, მაგრამ არ არის ალბათ, მაგრამ კაკავდან ალბათ დამწყები ფოტოგრაფებისთვის შეიძლება იყოს ხელშემშლელი მსგავსი ტარიფი. ხო არ გეგმავთ დამწყები ფოტოგრაფებისთვის რაღაც შეღავათების გაკეთება სამხრივ? არ ვიცი, შეიძლება მომავალში ვიფიქროთ, თუმცა ვერ განსაზღვრა. ანუ იდეა ჩვენ გავაკეთეთ. ჩვენ Facebook მომხარებელმა მოგწერა, რომ მქონდა სურვილი და თქვა აი რაღაცა რეგისტრაციის თანხის გამო. თუმცა იმის განსაზღვრა ალბათ რთული იქნება, რომ წინასწარ უთხრა ის შენ დამწყები ფოტოგრაფი ხარ, ან შენ ანუ ეგ უფრო მე მგონი არასწორი იქნება, რომ წინასწარ დავყოთ ვინ დამწყებია და ვინ პროფესიონალი. კარგი, მაშინ მოდი გვითხარით ის თუ რატომ უნდა მიიღონ და რატომ უნდა გადაიხადონ თუ გინდეს საფასური ფოტოგრაფებმა, რას აძლევს ახალგაზრდა იქნება თუ რა ვიცი გამოცდილი ფოტოგრაფი უკვე, რას აძლევს მას მოყვარულს პროფესიონალს, რას აძლევს ფოტოგრაფს კოლგა თბილისი? კოლგა თბილისის გამარჯვებულებს, რომ ერთი მხრივ აქვთ, რა თქმა უნდა, პრიზები არის ალბათ პირველ რიგში ყველაზე საინტერესო ამ მხრივ, სადაც $1500 ერთ თითო კატეგორიაში პრიზი და ეს რა თქმა უნდა წამოხალისებელი იქნება გამარჯვების შემთხვევაში. ასევე ძალიან საინტერესო არის და მნიშვნელოვანი ის, რომ ყველა მონაწილის ფოტო უკვე იბეჭდება ჩვენს ყოველწლიურ კატალოგში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის საზღვარგარეთ, როდესაც შენ შეგიძლია რომ აჩვენო, რომ შენ დაბეჭდილი ხარ საერთაშორისო კატალოგში და ეს უკვე რაღაც გზებს გიხსნის საერთაშორისო ბაზარზე, შეიძლება ასე ითქვას. ამიტომ ეს კატალოგი არის როგორც ონლაინ, ისე ბეჭდური და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი დიდი სტიმული არის, რომ დაიბეჭდო ამ კატალოგში. ერთად ეს ეგეთწოდებული პორტფოლიოა ფოტოგრაფის თქვენი კატალოგი, როგორც მივხვდი. ანუ ერთ-ერთი ხო პროექტის ასე ვთქვათ წარდგენა შესაძლებელი იქნება, მაგრამ ამ კატალოგშივე არის იბეჭდება ის იმ გამოფენების ფოტოები, რომლებიც უკვე კონკურს მიღმა არის და ამ გამოფენებზე ყოველთვის საერთაშორისო აღიარებული ფოტოგრაფები იბეჭდებიან და სასიამოვნოც არის, რომ მათთან ერთად ერთ ადგილას ხარ შენც დაბეჭდილი, ამიტომ ეს რა თქმა უნდა დიდი სტიმულია. და ასევე ეს საშუალებას აძლევთ მათ, რომ უფრო მეტად საერთაშორისო ფოტოგრაფმა გაიცნონ მათი ნამუშევრები და ალბათ უფრო მეტი შემოთავაზება ჰქონდათ მომავალში, იმიტომ რომ ჩვენმა ფესტივალმა ძალიან ბევრი ქართულ ფოტოგრაფს შეუწყო ხელი, რომ უკვე საერთაშორისო ასპარეზზე გასულიყო და ბევრმას უცხოელმა ფოტოგრაფმა შეამჩნია და თუნდაც რედაქტორმა მათი ნამუშევრები. ამიტომ ასე ვთქვათ, კარგი ტრამპლინიც არის და განვითარებისთვის საკმაოდ კარგი პლატფორმა შეიძლება ასე ითქვას. ძალიან დიდი მადლობა ამ უწრავი პასუხებისთვის და წარმატებებს გისურვებ და უფრო მეტ მონაწილეს გისურვებ, რა თქმა უნდა, არამარტო საქართველოსთან, თემსოფლიოდან.